რამდენიმე წუთის წინ დასრულდა აკაკი ბობოხიძის ძმის დაკითხვა. დაკითხვიდან გამოსულმა ლევან ბობოხიძემ განაცხადა, რომ პროკურატურა იმ თანხით დაინტერესდა, რომელიც საჯარო მოხელეებს ხელფასებიდან ეჭრებოდათ. ლევან ბობოხიძე აღნიშნავს, რომ მისი დაკითხვა პოლიტიკური მოტივით არ მომხდარა, თუმცა საპირისპიროს აცხადებენ თანაგუნდელები. Ფაქტი არსებობდა, რომ ჩვენ რაღაც თანხებს ჩვენი ხელფასებიდან დობდით და მიდის გამოძება იმასთან დაკავშირებით, რამდენად კანონირად იყო ეს ფული შეკრება, იყო თუ არა ჩემს მიერ ან სხვის მიერ დაძალება თანამშრომლებზე ამ ეგრეთ წოდებულ საწევროსთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. დაკითხვა იყო აბსოლუტურად ნორმალური, აბსოლუტურად პირობითად კეთილგანწყობით და ასე შემდეგ.